მოგესალმებით, დღეს ხუთშაბათია და რადიო სამხრეთის კარჩა ეთერშია გადაცემა „ექი მიგვირჩევს“, მე კი მისი წამყვანი ლუკა სტეფნედელა. დღევანდელ ჩვენს გადაცემაში ვისაუბრებთ კორონავირუსთან დაკავშირებით. ზოგადად ჩვენთვის ყველასთვის ცნობილი არის ეს ვირუსი, მაგრამ კიდევ ერთხელ რა კითხვებიც აქვს მოსახლეობას ხშირად დასმული, ზოგადად რა სიმპტომები გვინდება, როდის უნდა მივმართოთ ექიმს, ტესტის გაკეთება როდისაა საჭირო. სწორედ ამ კითხვებთან დაკავშირებით დღევანდელ ჩვენს გადაცემაში საინტერესო რჩევებს მოგცემ ექიმი ინფექციონისტი მაია ბუტაშვილი. მოგესალმებით, ალბატონო მაია, და მადლობას გიხდით გადაცემაში მონაწილეობისთვის. მადლობა მოწვევისთვის. ქალბატონო მაია, კიდევ ერთხელ რომ ავხსნათ ზოგადად ვირუსთან დაკავშირებით, ანუ ზოგადად რა არის კორონავირუსი, რა სიმპტომებით ვლინდება და რა არის მისი გართულებები. კორონავირუსი ზოგადად ახალი მოვლენა არ არის კაცობრიობის ისტორიაში. კორონავირუსების სხვა ტიპებიც არსებობს, მათ შორის ძალიან სუბკად მიმდინარე ფორმებიც, რაც თითქმის ყველა ჩვენგანს გადაგვიტანია ხოლმე ადრე წლების განმავლობაში ჩვეულებრივი ზემოსასუქი გზების მსუბუქი სიმპტომებით, თუმცა ამ ჯგუფის ძიმე გამოვლინებების მქონე წარმომადგენლებიც გვახსოვს ჩვენ წარსულში, როგორც იყო SARS-ი და MERS-ი, რომელსაც კიდევ უფრო მეტი ჰქონდა გართულებები და ლეტალობა ვიდრე ამ დღევანდელი პანდემიის გამომწვევ კორონავირუსს. ასე თუ ისე ეს ამან მიიღო პანდემიური ხასიათი, აქვს სერიოზული გართულებები, როგორც ხედავთ, თუმცა უნდა დაგვამშვიდოს იმან, რომ გართულებების და ლეტალობის რისკები არსებობს, მაგრამ ძალიან მაღალი არ არის და ნუ თუ ყველა ვეცდებით და მაქსიმუმს გავაკეთებთ, რაც შეიძლება ნაკლები დანაკარგები უნდა ქონდეს ამ პანდემიას ჩვენი ქვეყნისთვის. უკვე რამდენი ხანი ამ ვირუსებს მსოფლიო, ქალბატონო მაია, და რა სიმპტომებით იწყება პირველი შეი, რა პრემამდე მივედი დასკვნამდე, პირველი რა სიმპტომია, როგორ ვლინდება და აი რა არის თქვა მისი გართულებები, თქვა მეხუთე დღეს, მეექვსე, მერვე დღეს და აი ასე თუ არის გამოყოფილი. სიმპტომები ძალიან გვაქვს სხვა სასუქიგზების ინფექციების სიმპტომებს, მათ შორის გრიპისაც. ყველაზე წამყვანი სიმპტომი მაინც არის ტემპერატურის მომატება და მათ შორის ტემპერატურის მომატება შეიძლება ძალიან მაღალ ციფრებს აღწევდეს და ამან არ უნდა შეაშინოს ადამიანები, შეიძლება ორ კვირამდეც ჰქონდეთ მაღალი სიცხე და ეს აუცილებლად აღნიშნავს, რომ ეს არის გართულებული დაავადება. მთავარია, რომ სიცხის დამწევებს ეფექტურად ემორჩილებოდეს. ასევე ტიპიური სიმპტომია მშრალი ხველა. აქაც სამწუხაროდ ჩვეულებრივი ესეთი ხველის საწინააღმდეგო წამლები არც თუ ისე ეფექტურია და ამიტომ უნდა განეცხოს პაციენტი მშვიდად, რომ დროთა განმავლობაში თანდათან თვითონ გაუვლის. უბრალოდ ყურადღება უნდა გაამახვილონ, რომ სველი არ გახდეს ხველა, ანუ მოყვითალო ნახველი, როდესაც ჩდება ეს ერთ-ერთი საყურადღებო სიმპტომია და ნიშნავს ხოლმე, რომ დაემატა ბაქტერიული ინფექცია. კიდევ ერთი ისეთი სპეციფიური სიმპტომი აქვს, ძალიან ძლიერი ტკივილი კუნთების, განსაკუთრებით ეს ზურგის კუნთების, ბეჭების არეში ტკივილი, ეს ერთ-ერთი წამყვანი სიმპტომია და ასევე საკმაოდ ხშირად ყოველთვის მესამედს აღენიშნება ნოსვის და გემოს ხშირად ამობენ დაკარგვას, არა მარტო დაკარგვას, ზოგ შეიძლება კიდე დაეკარგოს ნოსვის და გემოს, შეიძლება გაუკუღმართეს და მაგალითად პირში ქონდეს რაღაც მეტალის გემო, ამ პირიქით გემოვნური თვისებები გაუძლიერდეს და მაგალითად ჩვენებოდეს, რომ ზოგიერთი საკვები ძალიან ლაშია, ძალიან ცხარეა და ასე შემდეგ. ანუ გემოს და სუნის გაუკუღმართება ან დაკარგვა. კიდევ ერთი რაც დამახასიათებელია, რომ იშვიათია სურდო, ანუ ცხვირიდან გამონადენი შეიძლება იყოს ცხვირის გაჭედვის შექმნა, მაგრამ გამონადენი არის ძალიან იშვიათია. ეს არის ძირითადად ის სიმპტომები, რაც საყურადღებო ამ დროს. ანუ ეს ეტაპობრივად ვლინდება თუ აი თავიდანვე ყველა სიმპტომი ერთად იწყება? არა, როგორც წესი ეტაპობრივად ვლინდება. ხო, კიდევ დამამის და ერთი მეთქვა, რომ ბავშვებშია სპეციფიური ის, რომ ხშირად ბავშვებს გულისრევა და ფაღარათი ახასიათებთ, ესეც კოვიდის, ბავშვთა ასაკის კოვიდის ერთ-ერთი დამახასიათებელია. ეტაპობრივად ხდება, აი ხშირად ერთი კვირის მერე ზოგს ეწყება სუნთქვის გაძნელება და ეს საყურადღებო და სერიოზული სიმპტომია. ამიტომ რასაც ვაფრთხილებთ ხოლმე პაციენტებს, რომ თავიდან უსიმპტომო და მსუბუქი მიმდინარეობა ავტომატურად არ ნიშნავს, რომ ასე იქნება სულ. ამიტომ პაციენტს სანამ აქვს კოვიდის სიმპტომები, სულ რჩება საყურადღებო და სულ უნდა მოხდეს მისი შეფასება, მაგალითად როგორც ახლა ხდება დისტანციურად ოჯახის ექიმის მიერ, რომ არ გაიპაროს ის მომენტი, როცა პაციენტი შეიძლება სტაციონარში გადასაყვანი გახდეს და ამის მართვისთვის ძალიან კარგია მაგალითად ეს პატარა მოწყობილობა, პულს ოქსიმეტრი, არც თუ ისე ძნელად ხელმისაწვდომი და ძვირი, რომელიც ზომავს სისხლში ჟანგბადის კონცენტრაციას და
თუ თქვათ რაღაც კონკრეტული ნიშნულის ქვემოთ ჩამოდის ჟანგბადი, პაციენტი არის უკვე საყურადღებო და შეიძლება ჰოსპიტალში გადასაყვანი. გასაგებია. ზოგადად აი რა სიმპტომის დროს უნდა მიმართოს ექიმს? ეხლა ძალიან დიდია მიმართვანობა, ზარები შედის 112-ზე და პირველ რიგში უნდა დაურეკოთ, რომ აი ზარებიც ავიცილოთ, არასწორი გადამისამართება. რა სიმპტომის დროს და სად ვრეკავთ პირველ რიგში? ზოგადად არსებული წესის თანახმად კოვიდის დიაგნოზის შემთხვევაში ნებისმიერმა პაციენტმა უნდა დაურეკოს 112-ს და უნდა კონდეს კომუნიკაცია ოჯახის ექიმთან, მაგრამ მართლაც გადატვირთულია ყველა სისტემა და თუ თქვათ ისე მოხდა, რომ ვერ შედგა კომუნიკაცია, პაციენტებმა არ უნდა ინერვიულონ თუ არა აქვთ რაიმე საგანგაშო სიმპტომები. საგანგაშოა ის სიმპტომები, რომლებსაც ახლა ჩამოვთვლი და რომლის დროსაც უკვე ყველაფერი უნდა გააკეთოს ადამიანმა იმისთვის, რომ აუცილებლად დაამყაროს კონტაქტი ექიმთან, ან მივიდეს თვითონვე მივიდეს სამედიცინო დაწესებულებაში, ან ასე შემდეგ რაიმე მოიმოქმედოს. საგანგაშო სიმპტომებია მაგალითად სუნთქვის გახშირება წუთში 30 ჩასუნთქვა ამოსუნთქვაზე მეტი. ოღონდ ისე რომ 7 დგომარეობაში უნდა იყოს ადამიანი, არ უნდა შფოთავდეს, თორე შეიძლება ემოციურად იყოს გახშირებული. ანუ ადამიანებმა უნდა იცოდნენ თავიანთი სუნთქვის სიხშირის დათვლა და წუთში 30-ზე მეტი არის ერთ-ერთი საგანგაშო ნიშანი. ასევე საგანგაშო ნიშანია გუნკერდის არეში ძლიერი მოჭერითი ტკივილი კოვიდის მქონე პაციენტში, გალურჯება ტუჩების, ფრჩხილების, გამოფხიზლების შეუძლებლობა, ზოგჯერ ძალიან მივარდებიან ხოლმე და ძილიანობა აქვთ განსაკუთრებით და ეს ოჯახის წევრებმა უნდა გაამახვილონ ამაზე ყურადღება, ეს არის ასევე საყურადღებო და საგანგაშო ნიშანი. ძირითადად აი ეს არის ის სიმპტომები, რომლის დროსაც უკვე ნამდვილად დაუყოვნებლივ საჭიროა სამედიცინო დახმარება. მაგრამ ჩვეულებრივ მაღალი სიცხეს, კუნთების ტკივილი, შემცივნება აშინებთ ადამიანებს, მაგრამ რეალურად ეს მაინც მსუბუქი მიმდინარეობაა და ავადებს. აი ვინც იცის უკვე და უსიმპტომო პაციენტია, ტესტი აქვს თქვა ჩატარებული და იცის რომ კოვიდ დადებითია, მაგრამ სიმპტომი არ აქვს. არის რაზეც უნდა გაამახვილოს ყურადღება და არ მოგუნდეს, რადგან არ გახდეს გართულება არ მოყოს შემდგომ მერე ამას უსიმპტომოების შემთხვევაში ძირითადად. პირველ რიგში უნდა იყოს მშვიდად და დაელოდოს იმ თავის იზოლაციის პერიოდის გასვლას და ჩვენ ვიცით რომ ეს არის 10 დღე, ანუ პირველი სიმპტომის დაწყებიდან 10 დღეში, ან დიაგნოზის დასმიდან 10 დღეში უკვე თავისუფლდება იზოლაციიდან. ამ ხნის განმავლობაში უნდა მაინც პერიოდულად გაიზომოს ტემპერატურა და აკვირდეს თავის სიმპტომებს და რაც წელან ჩამოთვალე, აი იმ ნიშნების შემთხვევაში უკვე თქვათ ატეხოს თქვათ განგაში და მიმართოს სამედიცინო დაწესებულებას, მაგრამ უნდა ახსოვდეს ყველას, რომ უმრავლესობა განიკურნება თავისით, დრო უნდა ამას და არავითარი გართულება არ ექნება, თუ არა აქვს ადამიანს რომელიმე ძიმე ფონური ქრონიკული დაავადება, ან არ არის ასაკი მაღალი, ასე დროს ცოტა უფრო მეტი ყურადღებით უნდა იყოთ ამ პაციენტის მიმართ. და ისე ახალგაზრდა ასაკში აი თითქმის უმრავლესობა მშვიდობიანად ჩაივლის ამ ინფექციას. გებია. ქალბატონო მაია, გაჟღერდა ასეთი ინფორმაცია, რომ დედიმერის და სისხლის საერთო ანალიზის გაკეთება არის საუნდებო. ეს ყველას ეხება, ყველა პაციენტმა უნდა ჩაიტაროს, თქვა, ვინც სახში მკურნალობს, ვინც სასტუმროში, თუ საერთოდ არა, რა შემთხვევაში ხდება ამ ანალიზების და ან სხვა ტიპის ანალიზების ჩატარება? რეალურად ამბულატორიულ პაციენტებს ამ ანალიზების აუცილებლობა არ აქვს და არ უნდა ინერვიულონ თუ ვერ იტარებენ ამ გამოკვლევებს. რა თქმა უნდა, ხა იდეალურ სამყაროში ძალიან კარგია თუ ყველა ჩვენი პარამეტრი გვეცოდინება და თუ ეს ძალიან ადვილად შეგვიძლია ხელმისაწვდომი იყოს, კი ბატონო, ჩავიტაროთ ეს გამოკვლევები, მაგრამ იმაზე არ უნდა ვინერვიულოთ, თუ ამას ვერ ვაკეთებთ, თუ ვერ ვიძახებთ ლაბორატორიას, ვერ მივდივართ კლინიკაში. რეალურად აუცილებლობა ამ თქვენს მიერ ჩამოთვლილი გამოკვლევების დგება ჰოსპიტალიზებულ პაციენტებში და ამბულატორიაზე მყოფ მსუბუქ პაციენტებში. ეს გამოკვლევები გადაუდებელი და აუცილებელი არ არის. უბრალოდ არის სამწუხაროდ ის სეგმენტი მოსახლეობის, რომელსაც შეიძლება ჭირდებოდეს ჰოსპიტალიზაცია და ვერ ახერხებდეს ადგილების უქონლობის გამო. ნუ თუ ესეთი მდგომარეობაა, მაშინ ნამდვილად ჯობია რომ მოხერხდეს გამოკვლევების ჩატარება, რომ მინიმუმ ვიცოდეთ რასთან გვაქვს საქმე და დისტანციურად მაინც შესაძლებელი იყოს ამ პაციენტის მედიკამენტური მართვა. თორემ ისე კიდევ ერთხელ ვიმეორებ, ეს ანალიზები ესეთ აუცილებელ ყოველდღიურ რუტინას არ წარმოადგენს ყველასთვის. გასაგებია. ქალბატონმა ეხა ტესტების ჩატარებასთან დაკავშირებით პრობლემა ხალხი დგას რიგებში, ჩვენს რეგიონში ყოველ შემთხვევაში ასია და ზოგადად გვესმის ეს. აი რა დროს უნდა ჩაიტაროს პაციენტმა ტესტი, მაგალითად რომელსაც ჰქონდა კოვიდ ინფიცირებულთან კონტაქტი, მაგალითად მე თუ დღეს გავიგერო ჩემს ოჯახში მცხოვრებს დაუდასტურდა კოვიდი, მაგრამ მე სიმპტომი არ მაქვს, მე დღესვე უნდა ჩავიტარო, რომ
ნამდვილად დადგეს სწორი პასუხი, მეც ვარ თუ არა COVID ინფიცირებული. ისევ და ისევ ხა იდეალურად თუ ყველა ჩაიტარებს ტესტირებას, რა თქმა უნდა ძალიან კარგია, მაგრამ ძალიან ხშირ შემთხვევაში ან რესურსი არ არის, ან ფინანსურად არ შეუძლია პაციენტს, ან რიგებია და ძალიან შეფოთავენ ამაზე. რეალურად ტესტირებაც არ არის ესეთი პანაცეა და აუცილებლობა. თუ ჩვენ ვიცით, რომ მაგალითად გვაქვს ჩვენი ოჯახის წევრის ნაირი სიმპტომები, რომელსაც დაუდასტურდა COVID-ი და ჩვენ იგივე ნაირი სიმპტომები დაგვეწყო, უკვე ფაქტიურად შეიძლება, რომ აღარც ჩავიტაროთ ტესტირება, ვივარაუდოთ ეს დიაგნოზი და მოვიქცეთ ისე, როგორც COVID-ის მქონე პაციენტი უნდა იქცეოდეს და აუცილებლად ოჯახის ყველა წევრმა არ ჩაიტაროს ტესტირება. თუ უბრალოდ იყო კონტაქტი და გვაინტერესებს გადაგვედო თუ არა ვირუსი, ну ასეთ დროსაც ორი გამოსავალია, ერთი რომ მაინც გადავიდეთ იზოლაციაში თუ ავით კონტაქტში და ის 12 დღე ვიყოთ იზოლაციაში და დავაკვირდეთ სიმპტომებს, ან თუ შესაძლებელია ჩავიტაროთ ტესტირება, უფრო ბოლო კონტაქტიდან მინიმუმ 5 დღე მაინც უნდა იყოს გასული, რომ ტესტს აზრი ქონდეს. ამაზე ადრე არ გამოვლინდება. თუმცა 5 დღის მერეც კი თუ არ ყოფითია პაციენტი, თეორიული შანსი რჩება, რომ 12 დღემდე ჯერ კიდევ გამოვლინდეს. ამიტომ ტესტირება არ არის ესე ძალიან სწორხაზოვანი და შეიძლება განმეორებითი ტესტირებების დაჭირდეს ადამიანს. და კიდევ ერთხელ ვიმეორებ, შეიძლება აუცილებელი სულ არ იყოს და ადამიანს შეუძლია უბრალოდ თავის სიმპტომებით დააკვირდეს და მოიქცეს ისე, როგორც COVID ინფიცირებული ტესტის გარეშეც კი. ასე გები. აი მინდა გითხოთ, სახში ყოფილი პირები, რომლებიც მკურნალობენ და სახში გადიან მკურნალობას, ან ზოგი პრევენციის მიზნით ხშირად იყენებს სხვადასხვა მედიკამენტებს და როგორცაა სისხლის გამათხელებლები და ასევე მიიღებენ სხვადასხვა ასე თქვა საკვებს, მაგალითად ლიმონის სახით და მსგავს რაღაცებს. ანუ ეს რამდენად რეკომენდირებულია თვითნებურად რომ გადაწყვიტონ ეს და რა შეიძლება რომ სახლის პირობებში ჩვენ გავაკეთოთ? ну ха лимонის საწინააღმდეგო არაფერი არ მაქვს, არაფერს არ აშავებს ყოველ შემთხვევაში და კი ბატონო, C ვიტამინს მაინც მიიღებენ ლიმონის სახით, მაგრამ მედიკამენტების გამოყენება კატეგორიულად თვითნებურად არ უნდა მოხდეს. ერთადერთი რაც შეიძლება თავისით ადამიანმა მიიღოს, ეს არის სიცხის დამწევი და ტკივილ გამაყუჩებელი საშუალებები, მაგალითად იბუპროფენის და პარაცეტამოლის ჯგუფის. ისიც ну ту злиери კუნთების ტკივილია და დისკომფორტია, ასეთ შემთხვევაში ან სიცხე 38-ზე მეტი, ხალხი 37-ზე, 37-ზე და 2-ზე იწყებს სიცხის დამწევების მიღებას, ესეც არასწორია. დანარჩენი არც ერთი მედიკამენტი თვითნებურად არ უნდა მივიღოთ. კიდევ ერთხელ ვიმეორებ, ხა ლიმონი მედიკამენტი არ არის და თუ ვიღაცას მოწონს C ვიტამინის წყარო მაინც არის და არავარ წინააღმდეგი კი ბატონო მიიღონ, მაგრამ ასპირინი და სხვა სისხლის ეგრეთ წოდებული გამათხელებლები ასევე ხა მოდურია, სტეროიდების გამოყენება, ანუ ჰორმონების დექსამეტაზონის, ეს არაფრით არ შეიძლება დამოუკიდებლად. ასევე ანტიბიოტიკების, იმიტომ რომ ჩვენ ეს COVID-ს ბოლო-ბოლო გავისტუმრებთ დედამიწიდან, მაგრამ შეგრჩება ისეთი ეპოქა, როდესაც ვიქნებით ძალიან გამძლე ბაქტერიების ერაში. ისეთი რაოდენობით ანტიბიოტიკები იქნება გამოყენებული ამ პერიოდში და უნდა ვეცადოთ მაქსიმალურად, რომ ასე არ მოვეცით. ასე გებია. ძალიან ბევრს აქვს ეს კითხვა და სხვადასხვა მოსაზრებები არის. რამდენად შეიძლება რომ COVID-ი განმეორდეს, ისევ ხელახლა დაინფიცირდეს COVID ინფიცირებული და რა პერიოდში ხდება ხელახალი დაინფიცირება, თუ არის ამის სტატისტიკა და ჩვენთან თუ ყოფილა საქართველოში მსგავსი ფაქტი და თქვენი გამოცდილება რომ გითხრათ? COVID-ით ხელახლა ინფიცირება არის უკიდურესი იშვიათობა. რეალურად უბრალოდ იმიტომ, რომ გამოჯამთელებულებში თვეობით PCR-ი ზოგჯერ დადებითი აქვს, როდესაც იკეთებენ, ეს ქმნის ამ ცრუი რაღაცა ილუზიას, რომ ხელახლა დაემართა ადამიანს. სინამდვილეში ეს არის მისი ძველი ვირუსის ნარჩენები, რომელსაც ის გამოყოფს. ჭეშმარიტი რეინფექცია, ანუ ხელახლა ინფიცირება, მსოფლიოში სულ ათეულობით არის აღწერილი, იშვიათია, თუმცა ეს რამდენ ხანს გაგრძელდება, არ ვიცით. ყოველ შემთხვევაში დღემდე, პანდემიის დაწყებიდან დღემდე უკვე მალე 1 წელი შესრულდება, ასეთი ადამიანების რიცხვი ძალიან ცოტა და ჯერჯერობით ამ ხალხს მოყვება ეს ანტისხეულები, მაგრამ ეს რამდენ ხანს გაგრძელდება ჩვენ არ ვიცით. თუ შევადარებთ სხვა კორონავირუსებს და ბევრთვისებას ისინი იმეორებენ წინამორბედებისგან, სხვა კორონავირუსების გადატანის შემდეგ დაახლოებით 2 წელი ნარჩუნდებოდა ანტისხეულები და ნუ შეგვიძლია ვივარაუდოთ, რომ აქაც ამასთან გვექნება საქმე, თუმცა მყარად ამის თქმა ჯერ ძნელი. თუ არის უკვე დადგენილი და უკვე ბევრმა ადამიანმა მოიხადა ვირუსი, რა დაზიანება, რა ორგანოს დაზიანება შეიძლება გამოიწვიოს, თუ შეიძლება ზოგადად რომ გამოიწვიოს კორონავირუსმა, როცა უკვე გადავიდათ და ასევე უკვე დამთავრების შემდეგ პროფილაქტიკის მიზნით
რა კვლევები ან ანალიზები არის საჭირო, თუ არის საჭირო, რა თქმა უნდა, რომ ჩავიტაროთ, ასე ვთქვათ, ჩვენი ჯანმრთელობა რომ გავაკონტროლოთ? პირველ რიგში, რა თქმა უნდა, ზიანდება ფილტვები და ადამიანები ასევე ერთ არასწორ რაღაცას აკეთებენ, ძალიან ხშირად იმეორებენ რენტგენს ან კომპიუტერულ ტომოგრაფიას და ეს მათ არ ჭირდებათ, იმიტომ რომ გასაგებია, რომ ფილტვის ქსოვილში დიდხანს რჩება ცვლილებები და თუ სიმპტომები არ არის და არ არის სუნთქვის უკმარისობა, აღარ ჭირდებათ ეს გაუთავებლად ტომოგრაფია და რენტგენი. გარდა სუნთქვის სასუნთქვის სისტემისა, კორონავირუს შეუძლია ზემოქმედება იქონიოს ბევრ სხვადასხვა ორგანოთა სისტემაზე. პირველ რიგში მაგალითად გულ-სისხლძარღვთა და სისტემას აზიანებს სერიოზულად, ნერვულ სისტემას, შეიძლება ღვიძლის ფუნქციების ცვლილებები გამოიწვიოს, თირკმელზე გავლენას ახდენს. ძალიან ბევრ სხვადასხვა ორგანოზე შეუძლია მავნე ზემოქმედება და გადატანის შემდეგ ბევრს რჩება დიდხანს დაბალი ტემპერატურა და ძლიერი საერთო სისუსტე და ეს მათ აშინებთ ხოლმე, მაგრამ ეს არის ჩვეულებრივი პროცესი და შეიძლება კვირები გაგრძელდეს. რაიმე დამატებითი გამოკვლევები ან ვთქვათ ექიმთან ზიარული, თუ მათ რაღაცა განსაკუთრებულად საგანგაშო სიმპტომები არ აქვთ, ასე ჩვეულებრივ არ არის აუცილებელი და ყველა ვთქვათ, ნუ შეეცდებიან რომ ზედმეტი კვლევები ჩაიტარო. ასე იგი, ანუ ეს კომპიუტერის კვლევა მაინც არ არის მიზანშეტონილი რაღაც რამდენიმე თვის მერე, რომ ერთხელ მაინც გადავამოწმოთ ან რედგენი? არის საერთოდ აუცილებელი. გასაგებია. და ბოლოს მინდა გკითხოთ, რადგან ბავშვების მშობლებსაც აინტერესებს, ხშირად ბავშვებში თავიდანვე გესმოდა, რომ ადვილად გადააქვთ, ანუ ეს შენარჩუნა თუ არა ადვილად გადააქვთ და რამდენი პროცენტი არის ზოგადად, აი პროცენტულადაც თუ გვაქვს მონაცემი ბავშვების ავადობის. და გარდა ამისა კიდევ ერთი კითხვა, თავდაპირველად როდესაც დაიწყო ვირუსი, უფრო გესმოდა გარდაცვალების ასაკოვანი ხალხის გარდაცვალება და სახლები დაავადებები. ახლა უკვე ჩვენს რეგიონში ხდება ისეთი ფაქტი, რომ თუ ახალგაზრდებსაც ემართება და ახალგაზრდებიც ვერ იძლებენ. აი ეს რამ შეიძლება გამოიწვიოს და თქვენ თქონიათ პრაქტიკა ბავშვებთან დაკავშირებით და ასევე ახალგაზრდა ასაკში? რა თქმა უნდა, ეს ისევ რჩება დღის ეს რიგში, რომ ბავშვებში მსუბუქად მიმდინარეობს. უბრალოდ მინდა განმარტო, რომ ეს იმას არ ნიშნავს, რომ ბავშვები უფრო იშვიათად ინფიცირდებიან. ბავშვებიც ისეთივე წარმატებით ინფიცირდებიან. აქ ლაპარაკია, რომ ბავშვებში სერიოზული გართულებები და ლეტალური გამოსავლებია ძალიან იშვიათი, მაგრამ რა თქმა უნდა, არსებობს ისევე როგორც სხვა ინფექციების დროს. თორე ისე ზოგადად 20 წლამდე ასაკი შედარებით ყველაზე მეტად არის თქვა კორონავირუსის გართულებებისგან დაცული. ბავშვებში ისე როგორც წაგავთქვი, შეიძლება ეკუჩანწლავის ხრივ სიმპტომებით მიდიოდეს ფაღარათით და გულისრევით და ასევე არსებობს რაღაც ესეთი ეგრეთ წოდებული ზოგადი ანთებითი სინდრომის ბავშვებში, მაგალითად გამონაყრებით, გულის დაზიანებით, რაც დიდებში არ გვხვდება, მაგალითად ეს არის განსხვავებული. მაგრამ მაინც რომ შევაჯამოთ, ასე თუ ისე, მშობლები შეუძლიათ რომ იყვნენ წყნარად, იმიტომ რომ სამიზნე მთავარი კორონავირუსის არის ხანდაზმული ასაკი და ქრონიკული დაავადებების მქონეები. კი გეთანხმებით, რომ შედარებით გაახალგაზრდავდა გართულებების ასაკი, მაგრამ საერთო ჯამში მაინც ძირითადად მოდის ამ ჯგუფებში, ამიტომ ბავშვებთან დაკავშირებით მაინც შედარებით მშვიდად ვართ. გასაგებია. უღრმესი მადლობა და აი ბოლო კითხვაც კიდევ და მეც აღარ მოგაცდეთ. ვაქცინასთან დაკავშირებით მინდა კითხოთ, ანუ მთელი საქართველო და მსოფლიო ელოდება ვაქცინას. თუ არს უკვე ვარაუდი ჩვენთან როდის შემოვა და რამდენად თქვა ხელსაყრელი იქნება? პირველად როგორ ფიქრობთ, რა ჯგუფი უნდა აიცრას ვაქცინი და ეს პირველად შემოსული უკვე რამდენად სანდო იქნება, ასე ვთქვა, ვირუსისგან თავის დასაცავად? როგორც ვიცით, რამდენიმე ვაქცინა გავიდა ფინალში უკვე, ანუ მესამე ფაზა წარმატებით გაიარა. ზუსტად რომელი იქნება ის პირველი, რომელიც გაჭრის უკვე ბაზარზე გზას, ძნელი სათქმელია, თუმცა ფაქტი არის უკვე, რომ ვაქცინა იქნება, რომელიღაცა მაინც უკვე, აი ამერიკის შეერთებულ შტატებში დეკემბრი შუა რიცხვებიდან იწყებენ უკვე ვაქცინაციას. ჩვენთან ზუსტად რომელს შემოიტანენ არ ვიცით, ამას დიდი მნიშვნელობაც არ აქვს. დაახლოებით ფეხდაფეხ მიყვებოდა ეს რამდენიმე ვაქცინა წარმატებით ერთმანეთს და დიდი განსხვავებები მათ შორის არ არის, რაღაც მცირე პროცენტებშია. ეხლა უკვე ჯერი მიდგება იმაზე, წარმოებლები რამდენად მოასწრებენ ამ ხელა მოთხოვნის დაკმაყოფილებას მთელ მსოფლიოს მასშტაბით. ალბათ ასეთი მოთხოვნა ისტორიას არ ახსოვს რომელიმე მედიკამენტზე ან ვაქცინაზე, რაც ამაზე იქნება. Ну, როგორც ჩვენ ტელევიზიებიდან გვესმის, ჩვენ სახელმწიფოს რაღაც რაოდენობა თანხის უკვე გადარიცხული აქვს და რეზერვი გაკეთებული აქვს, თუმცა უნდა ვიცოდეთ, რომ თუნდაც მაღალი რისკის ჯგუფებისთვის თუ იქნება ვაქცინა პირველ ეტაპზე, ეს დიდი გამარჯვება იქნება და მასიურად მთელი მოსახლეობის ვაქცინაციაზე არარეალისტურია ნამდვილად და ვერ მოხდება ასე.
ну албат არ ვიცი ხა ძნელია პროგნოზების გაკეთება მაგრამ ვარაუდობ რომ შემდეგი წლის დასაწყისში შეიძლება მართლაც მაღალი რისკის ჯგუფებისთვის ჩვენ გქონდეს ჩვენს ქვეყანაში ვაქცინა ართო გავრცელებით უკვე რა პერიოდში შეიძლება რომ გქონდეს მაგალითად რომ თუნდაც მე შემეძლოს უბრალო ადამიანს რომ თუნდაც თანხა გადავიხადო და გავიკეთო ვაქცინა სავარაუდო პერიოდი თუ არის ეს უკვე ეს ძალიან ძნელი სათქმელია, მაგრამ ალბათ ზაფხულამდე შემოდგომამდე ამის ვარაუდი რომ ესეთი მასიური ვაქცინაციები დაიწყო ძნელი წარმოსადგენი. ასე კი. კიდევ ერთხელ მადლობა მინდა გადაგიხადოთ რომ დრო გამონახეთ და ჩვენს მსმენელს და მაყურებელს საინტერესო რჩევები მიეცით, ალბათონ მაია დაგემშვიდობებით. მადლობა კიდევ ერთხელ. მე კი ჩვენს მსმენელს და მაყურებელს შევახსენებ, რომ დღეს ჩვენ საუბრობთ კორონავირუსთან დაკავშირებით. და მაქსიმალურად შევეცადეთ რომ ამ საკითხზე ამოგვეწურათ თქვენთვის საინტერესო კითხვა. მე კი ჩემს მენეჯერს და მაყურებელს მომდევნო ქუჩაბათამდე დავემშვიდობები. ჩვენ დღევანდელი გადაცემის სტუმარი გახლავთ მაია ხუტაშვილი ინფექციოლოგი.